ახლა პირდაპირ გადავდივარ თემაზე და წარმოგიდგენთ ჩვენს სტუმრებს ბატონი არჩილ მორჩილაძე, ბატონი შოთა ჯაფარიძე. თქვენი რეგალიები მაყურებლისთვის ცნობილია, რადგან ყველაფერი არის მინიშნებული მაყურებლისთვის. Da, bato shota, me vici rom samedicino asociacija, samedicino asociacija bis gaertianebebis bato shemo vida cina da deba otorino laringorokta asociacijis mier არის ინიცირებული ეს ახალი ინიციატივა. Თუ შეიძლება მოკლედ და ისე კონკრეტულად რომ განუმარტოთ საზოგადოებას, რას გულისხმობს ეს ინიციატივა? Მადლობთ მოწვევისათვის. ეს ინიციატივა გულისხმობს იმას, რომ დღესდღეობით არსებობს ძალიან კარგი ინფორმირებული თანხმობა შედგენილი ჯანმრთელობის დაცვის სამინისტროს მიერ, მაგრამ იქ მესამე პუნქტში არის გართულებები, იწერება ყველა სამავთყოფოსი თუ კლინიკის თუ რაიონის სამავთყოფოსი წარმომადგენლების თავისი შეხედულების და მიხედვით. გამიგეთ, ახლა საქართველო არ არის ახლა ესეთი დიდი ქვეყანა, არ არის ბევრი საუნივერსიტეტო, მე ვილაპარაკე მაგდა ყელყურცხვიზე, ოტოლარინგოლოგია, საუნივერსიტეტო კლინიკები და ვთქვათ დიდი ცენტრები, არის რაიონული სამავთყოფოები, არის რეგიონალური სამავთყოფოები და ამიტომ ჩვენ აი მე ვიყავს ყოველთვის სწორად ლაპარაკი და სიმართლეს ლაპარაკი და ბოლო წლებში მე შეიძლება მე ჩვენება, მაგრამ იგრძნობა პაციენტსა და ექიმს შორის დაახლოებით 2003 წლიდან 2002 წლიდან ურთიერთობების დაძაბვა. აი ჩვენ ვსაუბრობთ ურთიერთობების იმისათვის, რომ ურთიერთობები დალაგდეს, მოწესრიგდეს, რომ ყველა მიცოდეს რის გაკეთება შეუძლია, რის გაკეთების უფლება აქვს და პაციენტმაც რომ იცოდეს, რომ რაზე მიდის, რა რისკზე მიდის, როდესაც ოპერაციას იკეთებს, ამა თუ ოპერაციას. ეს აი მესამე პუნქტში ჩვენ სამედიცინო ასოციაციების გაერთიანებას, ოტოლარინგოლოგთა ასოციაციამ, სიმონ ხეჩელიშვილის სახელობის ოტოლარინგოლოგთა ასოციაციამ შევედით წინადადებით, რომ გაგვეკეთებია ამ მესამე პუნქტის ახლებური უფრო ფართე ჩამონათვალი. ეს ყოფილიყო ან დანართით, ან და პირდაპირ მესამე პუნქტი ცოტა გაზრდილიყო. მაპატიეთ, მაგრამ თუ გერმანელი ექიმი, თუ ამერიკელი ექიმი, ოტოლარინგოლოგი ვთქვათ, ავსტრიელი, უნგრელი, იტალიელი აძლევს ამერიკაში ერთ გვერდზე წერია ის გათვლილებები, რომელიც ოტოლარინგოლოგი ამა თუ ოპერაციის შემდეგ შეიძლება განვითარდეს. რა დააშევა ქართველმა ოტოლარინგოლოგმა, ქართველმა ექიმმა, რომ ეს გართულებების ჩამონათვალი ცოტა გაფართოვდეს, ისე როგორიც არის ეს მაგალითად არ წავალ ძალიან შორს ოკეანეების გაღმა, ავიღებთ მაგალითად გერმანიის კლინიკების გაიდლაინებს, მათი უნივერსიტეტების ესე გართულებების ჩამონათვალს. სიმართლე გითხრათ, მე 98 წლიდან მაქვს დრეზდენის კლინიკის გართულებები ნათარგმნი და მიდევს ისტორიაში. მაგრამ ეს არ არის ესე იგი საქმეზე რომ მივიდეს, კანონიერად არდევს ის, გამიგეთ, აი რა შეასაქმე და აი ეს მე გვინდოდა რომ ჩვენ ერთხელ კიდევ დამჯდარიყავით, ესე იგი ოტოლარინგოლოგთა ასოციაცია იღებს თავის თავზე, რომ ლაკონურად ჩამოაყალიბოს, საფუძვლად აიღოს გერმანიის მოდელი, გერმანიის ესე იგი მაგალითი მათი კლინიკების გართულებების და ესე იგი როგორც სამინისტრო მოქცევს უფლებას ან დანართით, ან და ამ მესამე თავისში ესე იგი ჩაიწეროს ის, რასაც ყველგან ერთნაირ რაც ჩაიწერება ოტოლარინგოლოგიის ეროვნულ ცენტრში, იგივე სამედიცინო უნივერსიტეტის კლინიკაში, იგივე ქუთაისის სამავთყოფოში, იგივე რაიონებში. ჩემი კოლეგები ჩვენ ერთმანეთს ვისმენთ და ყველანი სიხარულით შეხვდნენ ამას, იმიტომ რომ აი ეს მაინტერესებს, ანუ დარგობრივი, სხვა დარგობრივი ვთქვათ ასოციაციების ექიმები და ადამიანები, რომლებიც ამ სხვადასხვა იყო უკვე კონსულტაციები და ყველანი მოდიან ამ უკვე ბატონი არჩილი დამეთახმება წინარე შეხვედრა და ყველა მიიღო ეს ჩვენი ინიციატივა აბსოლუტურად ნორმად და არც ჩათრმული სამინისტროც ამას ალბათ დალაგება ურთიერთობების ჯობია იმას აღარ მინდა იმ ძალიან მუქფერებში ვილაპარაკო, რაც ამბოლოდროს ექიმების წინააღმდეგ მიმდინარეობს ჩვენს ქვეყანაში. და ნუ დაგვავიწყდება, რომ მაპატიეთ და ამით ვამთავრებ, მე არ ვილაპარაკო ოტორინოლარინგოლოგიაზე, საქართველოს მედიცინა დღეს
დღესდღეობით კავკასიაში არის ლიდერი და ყველა სპეციალობაში მოდიან ჩვენი მეზობლები აქეთ საოპერაციოდ მაგალითად. და ამიტომ თუ გინდა რომ მომავალი შემენარჩუნოთ კარგი, თუ გინდა რომ ჩვენ ახალგაზრდებმა სკოლა დამთავრებულებმა დაინახონ კარგი მაგალითი და კარგი ახალგაზრდობა შემოვიდეს მაღალი დონის სამედიცინო უნივერსიტეტში სასწავლად დარწავიდეს თქვათ სხვა ფაკულტეტებზე, აი ამის ყველაფერს უნდა დალაგება, რომ ხედავდეს იმას, რომ ის არ დაიჩაგრება თუ აღმო ექიმი, რომ მას არ მოკლავენ, მაინც გადავედი ემოციაზე, რომ მას არ სცემენ, მას არ დაუხვდებიან ქუჩაში, იმიტომ რომ არ იციან თუ რა არის ექიმობა, რა ძნელია ეს და რამდენ რისკებთან და რამდენ ემოციებთან და რამდენ ამაზე სოციალურ ქსელებში ძალიან ბევრი იწერება და ძალიან ბევრი იწერება. ნამდვილად ჩვენ ძალიან დიდხანს ვფიქრობდით ამ თემასთან მიახლოვებას, იმიტომ რომ იმდენად ურთიერთსაწინააღმდეგო მოსაზრებები წამიკითხავს და მე პირადად ძალიან ბევრი ექიმის ისეთი მადლიერი ვარ მთელი ჩემი ცხოვრებით, ნამდვილად ეს მინდა დავაფიქსირო და ვიცი რომ ძალიან ძიმე შემთხვევები არსებობს და ალბათ რთული ასეთ ადამიანებს აუხსნა რომ ის რაც მოხდა შეიძლებოდა მოხდარიყო, იმიტომ რომ რაღაც გართულებები მოყვება ყველა ნებისმიერ დაავადებას. თუმცა, როდესაც ადამიანი ინფორმირებულია, ალბათ გაცილებით მეტად ხდება, არ ვიცი, აი ძალიან რთული ამ თემაზე ნამდვილად დავაგი. ბატონო არჩილ, რა შედეგს ველოდებით ამ ინიციატივის აღსრულების შემთხვევაში? პირველ რიგში, მთავარი ის არის, რომ ყოველი ჩარევის წინ ერთია, რომ პროცედურას იცავს დღესაც ყველა კლინიკა და ნებისმიერი ჩარევის დროს არსებობს ინფორმირებული თანხმობის ფორმა. ეს შეიძლება იყოს ნებისმიერი პროცედურა დაწყებული, თქვა, სისხლის გადასხმით და დამთავრებული სხვა ნებისმიერი სამედიცინო პროცედურით. სხვადასხვა ტიპის თანხმობებია. თქვენ თუ დააკვირდებით პაციენტი იმის შესახებ მოაწერა თუ არა ხელი ამა თუ ინფორმირებულ თანხმობას, როგორც წესი იგებს ხოლმე, როდესაც რაღაც პრეტენზია შეიძლება რაღაც მართა ღმერთმა არ ქნას და გართულება მოხდა, ამის შემდეგ არკვევს, რომ თურმე მას რაღაცაზე ხელი ქონია მოწერილი. აი თავად ეს პროცედურაც უკეთესი იქნება, რომ უფრო ცხადად იყოს მიწოდებული და როდესაც აი მსგავსი ინიციატივა დაინერგება, ყოველი ჩარევის წინ უფრო გასაგებად, უფრო ცხადად იქნება უნდა მოხდეს ახსნა და ალბათ ესეც გაკეთდება, თუ რა მოსალოდნელი გართულება შეიძლება მოყვეს ამა თუ იმ ჩარევას. თქვენ ბრძანეთ, როგორი იყო სხვა ასოციაციების დამოკიდებულება ამ ინიციატივაზე, სულ რაღაც ერთი კვირის წინ ჰქონდა ჩვენ სხდომა, პრაქტიკულად კი არა, ყველა ერთხმა დაღნიშნა, რომ ამ მიმართულებით ყველა შეეცდება თავისი მიმართულების მაქსიმალურად ჩამონათვალი გაკეთდეს. როგორც ბატონმა შოთამ ბრძანა იქ დღევანდელ არსებულ ბრძანებაში, რომელიც ადგენს ამ ფორმას, დატოვებული არის, ასე ვთქვათ, უფლებამოსილება თითოეული კლინიკისთვის და ისინი თავად გამოდიან იმ ჩამონათვალს ისინი ადგენენ, თუ რაზე უნდა მოაწეროს ხელი პაციენტმა. თუმცა თუ იქნება უკვე ასოციაციების მიერ შემუშავებული და დამტკიცებული ნუსხა, რომელიც დაერთვება ამ შესაბამის ინფორმირებულ თანხმობას და უფრო მეტი განმარტება იქნება ამაზე მიცემული, ეს იქნება ძალიან კარგი. მე კიდე დავამატებ, რომ ჩვენი გაერთიანება ამ პროცესებში ჩართული არის უკვე 2011-12 წლიდან და შეიქმნა უამრავი პროტოკოლი ქვეყანაში და ძალიან ბევრი კიდე შესაქმნელია და ჩვენ ყოველთვის ხელმძღვანელობთ ევროპული, ძირითადად ევროპული და არის თქვა ამერიკული გამოცდილებიდან და ვიღებთ სწორედ იმ guidelines, guideline არის ფართო დოკუმენტი, საიდანაც გამომდინარეობს შემდეგ პროტოკოლი თითოეული კლინიკური ჩარევის და აქაც იგივენაირად მოხდება. ეს არ იქნება რომელიმე აქ შექმნილი დოკუმენტი, ეს იქნება სწორედ გამომდინარე იმ სტატისტიკური მონაცემებით, იმ გამოცდილებით, რაც არის მსოფლიოს სამყარო კლინიკებში, იქიდან გამომდინარე მოხდება ამ ჩამონათვალის გაკეთება. ჩვენ რამდენიმე ასოციაციასთან მქონდა საუბარი და ალბათ ისინი აქტიურად დაიწყებენ ამ საკითხებზე მუშაობას. ბატონო არჩილ, მაინც უნდა დავსვათ ალბათ ყველა ეს შეკითხვა, რომელიც მაყურებელს უჩდება და ერთ-ერთი ასეთი იქნებოდა. მიუხედავად იმისა, რომ კი ინფორმირებულია, ვთქვათ, პაციენტი, კი ყველაფერი თითქოს ჩადებულია ეს გართულებების შესაძლო ვარიანტები და მაინც მოხდა შეცდომა. აი ამ შემთხვევაში როგორ მოქმედებთ? ისეთი შეცდომისგან დაზღვეული არავინ არ არის და
ამისთვის არსებობს ასე ვთქვათ გამოცდილებაც არის კლასიფიკაცია ენიჭება ვთქვათ ეს სამეცნიერო შეცდომა იყო თუ გართულება და იმ სტატისტიკაში იჯდებოდა რაც ინფორმირებულ თანხობასთან ახლდა ისიც ეს ამისგან დაზღვეული არავინ არ არის და ამისთვის ევროპაში და მსოფლიოშიც არის ძალიან კარგი მაგა პრაქტიკა რასაც ქვია ექიმის პასუხისგებლობის დაზღვევა რაც რა თქმა უნდა ეს არის სხვა მხარეს ეხება ეს არის თქვათ იგივე ფინანსური ან შემდგომი სარეაბილიტაციო ხარჯებთან არის ხოლმე ეს დაკავშირებული აი ეს ჩამონათვალე როდესაც გვექნება დღეს რამდენიმე კომპანიას ჰქონდა მცდელობა მაგრამ წოდებულ პასუხისგებლობის დაზღვევის განვითარების ჩვენს ქვეყანაში თუმცა ეს კლასიკური სახით ვერ განვითარდება თუ არ იქნება სწორედ ეს ჩამონათვალე როდესაც დადგება ასეთი შემთხვევა რისგან არის დაზღვეული ექიმი ხო იქ ექიმის დაზღვევაა და პასუხისგებლობა პაციენტის წინაშეც ასევე შეიძლება რაღაც მოხდეს ისეთი რამ რისგანაც დაზღვეული არავინ არის და სწორედ ამიტომ არსებობს ეგრეთ წოდებული პასუხისგებლობის დაზღვევა სხვა მხრივ ჩვენს ქვეყანაში აი ბატონმა შოთამ აღნიშნა და მეც ნამდვილად დავადასტურებ რეგიონში და არა მარტო ჩვენ კავკასიაში შეიძლება ითქვას ყოფილ საბჭოთა კავშირის ქვეყნებიდან ჩვენთან მრავალი დარგი არის ძალიან წინ უბრალოდ ჩვენი არაერთხელ გქონია ამაზე საუბარი ძალიან მაღალი დონის ქირურგები სპეციალისტები არიან უბრალოდ ზოგჯერ არის რომ საშუალო და დაბალი დონის მედპერსონალი შეიძლება ისე ვერ მიყვებოდეს ამ процесс და ზოგჯერ ზოგჯერ შეიძლება ქირურგმა ჩაატაროს მწყინვალე თქვა ყველანაირი манипуляция და შეიძლება რაღაც შემდეგ შენარჩუნება და აი ზუსტად ეს მაინტერესებს გართულების პროცესი ვისი პასუხისგებლობა ამ შემთხვევაში ექიმის თუ მედპერსონალის ამის განცალკევება და განსაზღვრა შეიძლება არა ერთმნიშვნელოდ იქ კლინიკაზე არის ეს ყველაფერი ერთი არის ჩამონათვალი რა შეიძლება გართულდეს დანარჩენი უკვე თვითონ იმ კლინიკის პასუხისგებლობა მთლიანად ამიტომაც არსებობს აკრედიტაციის სხვადასხვა სისტემები ჩვენი გაერთიანება სულ ახლახან გახდა საერთაშორისო ხარისხის კონტროლის საზოგადოების წევრი სადაც სწორედ ამ კლინიკების აკრედიტაციაზეა საუბარი აი უხეშად გასაგებ ენაზე რო ვთქვა თუ ვთქვა ბიზნესის წარმოებისთვის არსებობს ეგრეთ წოდებული ISO სერტიფიკატი ხო კლინიკებისთვის არსებობს სხვადასხვა აკრედიტაციები ვთქვა არის ამერიკული ორგანიზაცია JCI რომლებიც საქართველოსშიც მუშაობენ რამდენიმე კლინიკასთან არის სხვა ტიპის აკრედიტაციები და აკრედიტაციის სხვადასხვა სტანდარტები ჩვენ ქვეყანაში შესაძლებელია ჯერ უნდა შეიქმნას შეიძლება ეს იყოს ეროვნული სტანდარტი შეიძლება ეს იყოს რომელიმე ქვეყნიდან გადმოღებული რომლის დანერგვაც შემდეგ უნდა მოხდეს აი სწორედ ესეთი ტიპის აკრედიტაციები ხელშეუწყობს კლინიკის ყველა რგოლის შეთანხმებულ მუშაობას და აი აქ არის ამ შემთხვევაში მინიმუმამდე თითქმის ირიცხება ესეთი ტიპის შეცდომები და ამიტომ ეს არის ალბათ მომავალი რაზეც აქცენტი უნდა გაკეთდეს და დარგობრივი ასოციაციები ამ ხრივ მზადყოფნას გამოთქვამენ რომ მათ მიერ შესასრულებელი სამუშაო რაც არის კლინიკური კუთხით და იმ გამოცდილებას და იმ კავშირებს იგივე ევროპისა და ამერიკის თავიანთ კოლეგებთან ამ ინფორმაციის მოწოდება საქართველოში და მისი პროტოკოლის სახის მიცემა პრობლემა არ არის ჩვენ წევრებისთვის. ბატონო, და მე აუცილებლად მინდა გითხოთ თქვენთვის, როგორც თქვენი დარგის მწყინვალე სპეციალისტისთვის, რას ნიშნავს ინფორმირებული პაციენტი? ინფორმირებული პაციენტი ნიშნავს მას, ვაი ბატონო, არჩმაზე აღნიშნა, რომ წინასწარ უნდა იქნეს გაფრთხილებული. ჩვენ საკონსულტაციოში, ყველა კაბინეტში ჩვენთან არის ინფორმირებული პაციენტი, ოპერაციები ლამირებულ ფურცლებში, თუ რა შესაძლო გართულებები შეიძლება მოყვეს და მას ვაცნობთ წინასწარ, თუ რა შეიძლება მოხდეს ამ ოპერაციის შემდეგ. აი სწორედ ინფორმირებული არის ამ შემთხვევაში თავიდანვე უნდა წავიდეს ინფორმაცია, რომ პაციენტმა იცოდეს რა რისკთან არის დაკავშირებული. ახლა თქვენ აღნიშნეთ გართულება ვისი ბრალია ექთნის და არ არის ეს არც ექთნის ბრალი, არც სანიტარის ბრალი და არც ექიმის ბრალი. თუ შეცდომა არ არის დაშვებული, საქმე იმაშია, რომ იქ რო წერია, რომ გართულებები ეს არ არის ის, რომ შეცდომა დაუშვა ექიმმა და გართულება იმიტომ მოხდა.
ორგანიზმი არის ძალიან ადამიანის ორგანიზმი არის ისეთი სტრუქტურა, რომ ყოველგვარი ექიმის დაშვებული შეცდომის გარეშეც შეიძლება ესათვის ოპერაცია გართულდეს. ამაზეა სწორედ ლაბარაკტორია. და იმ გართულებების ნუსხიდანაც შეიძლება გავიდეს ადამიანის ორგანიზმი ამ შემთხვევაში? გართულებების ნუსხიდან არა. არა. მაგრამ 98 წელი და მე მიდევს ჩემ ისტორიებში ეს და წინასწარ ვაცნობ და ეს ასეთვის ჩვენ გვეადვილებს მუშაობას და მე მინდა რომ ჩემ კოლეგებს და საქართველოსში გავადვილოს მუშაობა. მე თერაფერს არ ვითხოვთ. არამედ მე, არამედ ჩვენი ასოციაცია. ბატონო არჩილ, ვინ იცავს ექიმების უფლებას, ვინ იცავს პაციენტების უფლებას? ეს გამიჯნულია თუ ეს არის ერთობლივი მუშაობის თემა? კონკრეტული ორგანიზაცია ასეთი, თქვენიც თუ ასოციაციები იქნება, იმიტომ რომ მე მსახურობ ხარისხის გაზრდას, მუშაობენ იმისთვის, რომ დაიცვან ექიმების უფლებები და იზრუნონ იმაზე, რომ პაციენტებმა მიიღონ ხარისხიანი სამედიცინო მომსახურება. საქართველოში არსებობს, თუ არ ვცდები, ჯანდაცვის ომბუდსმენის ინსტიტუტი და კანონმდებლობის მხრივ ჩვენთან შექმნილი არის კანონები, როგორც პაციენტის უფლებების დაცვის შესახებ და საკანონმდებლო ბაზა ასე თუ ისე მზად არის. უბრალოდ არა სამთავრობო სექტორი ამ მიმართულებით ეხლა ყალიბდება, მოდით ასე ვთქვათ, ნენელა იკრებს ფეხს, იმიტომ რომ სწორედ ეს, როდესაც გაძლიერდება დარგობრივი ასოციაციები და ისინი იზრუნებენ თავიანთი დარგის განვითარებაზე და თავიანთი დარგის სპეციალისტების ახალი თაობების გაზრდაზე, ეს თავისთავად წაადგება ქვეყანას და სამედიცინო მომსახურების ხარისხის ბუნებრივი აიწევა. აი, ახალი გამოსავალი ჩვენ განსაკუთრებულს ვერაფერს ვერ მოვიფიქრებთ, ისევ და ისევ იმ საერთაშორისო გამოცდილებას უნდა დავეყნოთ, რაც ბუნებრივად ანვითარებს ქვეყანას და ვფიქრობ ამ ხრივ ჩვენთან ჯერ კიდევ ყველაფერი წინ არის და ამ ხრივ ისევ და ისევ ასოციაციების გაძლიერებით შესაძლებელია ამის მიღწევა. მე ვიტყოდი საზოგადოების ნობიერების გაძლიერებითაც აუცილებლად, იმიტომ რომ ინფორმირებული პაციენტი ეს ნიშნავს ძალიან კარგ მეკავშირეს დაავადებასთან ბრძოლაში. ეს ალბათ ნებისმიერ ადამიანს გამოცდილი აქვს საკუთარ თავზე, ბუნებრივია. ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის. ჩავთვალოთ, რომ ჩვენ დავიწყეთ ამ თემაზე საუბარი და ეს საუბარი აუცილებლად გაგრძელდება დიდ რეალურ სივრცეშიც და სხვა დროს ჩვენ ეთერშიც. მე რა თქმა უნდა წარმატებებს გისურვებ, რადგან მინდა რომ ყველა რა თქმა უნდა იყოს ჯანმრთელი და იმისთვის რომ ყველა ჯანმრთელი იყოს, ექიმიც უნდა იყოს მხნედ, შემართებით და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ნებისმიერი პაციენტი არის მეკავშირე ექიმისთვის დაავადებასთან ბრძოლაში. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მობრძანებისთვის. ჩვენ ზუსტად ერთი წუთით ახლა ჭრაზე გავალთ.